იცოდი, რომ ხელოვნური ინტელექტის და ავტომატიზაციების დახმარებით შეგიძლია კვირაში 10 საათამდე დაზოგო? ჩვენ ყოველდღე საათობით ვკრებთ იმეილებს, ვადგენთ რეპორტებს, ვპასუხობთ ერთსა და იმავე კითხვებს და გგონია, რომ ეს ნორმალურია. მაგრამ არა. ახალი რეალობა უკვე აქ არის, სადაც შენ აღარ მუშაობ სისტემისთვის, სისტემა მუშაობს შენთვის. მე ვარ ნინო, AI და გაციფრულების კონსულტანტი, 20 წელზე მეტი გამოცდილებით. ალბათ შენც გემართება ასე. დილიდან საღამომდე დაუსრულებელი რუტინა, შეხვედრები, შეტყობინებები, ფაილები, ექსელები. სულ გაქვს შეგრძნება, რომ დრო არ გყოფნის ლიდერობისთვის. და სწორედ ამიტომ შევქმენი ტრენინგი AI ტრანსფორმაცია მენეჯერებისთვის, რომ ისწავლო როგორ გადააბარო რუტინა ტექნოლოგიას და თავად დარჩე ლიდერად, რომელიც ფიქრობს, ქმნის და წყვეტს. თუ გინდა რომ შენმა გუნდმა და პროცესებმა იმუშაონ უფრო გონივრულად, ჩემი საავტორო ტრენინგი ზუსტად შენთვისაა. მე გასწავლი როგორ გამოიყენო AI სტრატეგიულად, დაგეგმვაში, ანალიტიკაში, კომუნიკაციასა და ავტომატიზაციაში. დარეგისტრირდი AI ტრანსფორმაცია მენეჯერებისთვის კურსზე და გადააქციე შენი სამუშაო პროცესი მომავლის სტანდარტად. AI ტრანსფორმაცია მენეჯერებისთვის კურსი, რომელიც შექმნილია შენთვის.